Kamishoba Sutskhoits dan mirebuli informatsiit ganvogzobt Tajikhetis Tiani Badashkhanis avtonomiuri olki samokhalako omisvarzia ukve randomime dghia gzeldeba samtavrobo zalebsa da bandformirebebs mebzoleb shoris sheregebuli dabirisvireba. Tajikhetis tavroba usaptkhobebis samsakhuris magalchinosnis mvlolobashi ejmitanilebis dakavebas stilobs. Bzolashi chartulia mdzime teknika da aviatsia arian dagupulebi orive mkhares. Regiontan shesqotilia sakhmeleto satelefono da internet kavshiri. Tajikhetis მთიანი ბადაშხანის რეგიონში უკვე მეხუთე დღეა ბანდფორმირების წინააღმდეგ ფართომასშტაბიანი სპეცოპერაცია მიმდინარეობს. სამთავრობო ძალები ოპოზიციური სამხედრო დაჯგუფების ყოფილი საველე მეთაურის ტოლიბ აინბეკოვის შეპყრობას ცდილობენ, რომელიც რამდენიმე დღის წინ უშიშროების სამმართველოს უფროსის მკვლელობაშია ეჭმიტანილი. დაღუპულთა შესახებ ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდება. ხელისუფლების განცხადებით მშვიდობიან მოსახლეობაში მსხვერპლი არ არის. საპირისპირო სამტკიცებს ოპოზიცია. Ამ შეიარაღებულმა კონფლიქტმა შესაძლოა ტაჯიკეთის სახელმწიფოს დაშლაც კი გამოიწვიოს. ჩვენ ინფორმაციით დღეისათვის ორივე მხარეს მსხვერპლის რაოდენობა 200 ადამიანს აჭარბებს. კონფლიქტს კი ბოლო არ უჩანს. ტაჯიკეთის ხელისუფლება მეამბოხეებს ნებაყოფლობით ჩაბარება და მკვლელობაში ეჭმიტანილების გადაცემა შესთავაზა, რაზეც აინბეკოვი უარს აცხადებს. საპასუხოდ კი ძალოვანებს შეიარაღებულ წინააღმდეგობას უწევს. მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული მოლაპარაკებები იარაღის მუქარის ქვეშ. სამთავრობო ძალები დაუყოვნებლივ კაპიტულაციას ითხოვენ. ასეთ ვითარებაში არ შეიძლება საუბარი იყოს არანაირ მოლაპარაკებებზე. მთიანი ბადაშხანი პამირის მთებში მდებარე ავტონომიური ოლქია. 250,000-იანი დასახლება ავღანეთს, ჩინეთსა და ყირგიზეთს ესაზღვრება. მთიანი ბადაშხანი ტაჯიკეთის ერთ-ერთი ყველაზე ღარიბი რეგიონია, სადაც მაღალია უმუშევრობის დონე და მასობრივი მიგრაცია. 1990-იან წლებში ტაჯიკეთის სამოქალაქო ომის დროს მთიანი ბადაშხანი ოპოზიციის მთავარი საყრდენი იყო. ცენტრალურ ხელისუფლებას მთიან რეგიონში დღემდე ნაკლები გავლენა აქვს. შეერთებული შტატები შიშობს, რომ სირიის არმია ალეპოში სასაკლაოს ამზადებს. სახელმწიფო დეპარტამენტის ცნობით ალეპოსთან ტანკების, საბრძოლო ავიაციისა და ვერტფრენების მოზიდვა მსხვილმასშტაბიანი სამხედრო ოპერაციის დაგეგმვაზე მიუთითებს. სირიელი ამბოხებულები ტანკების მოლოდინში საკუთარ პოზიციებს ამაგრებენ და იარაღსა და მედიკამენტებს იმარაგებენ. 2 მილიონიანი ქალაქი ალეპო სირიის ფინანსურ დედაქალაქად ითვლება. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის ვიქტორია ნულანდის განცხადებით, ადგილი აქვს კონფლიქტის სერიოზულ ესკალაციას სირიაში. ალეპოში განხორციელდა საჰაერო იერიშები. ასადის საბრძოლო თვითმფრინავებმა დაბომბეს ქალაქი. გვაქვს უტყუარი მონაცემები სატანკო კოლონის მიერ ქალაქზე თავდასხმის გეგმის შესახებაც. სენკაკუს სადაო კუნძულების დასაცავად კი იაპონიამ მზადაა სამხედრო კონტინგენტი გააგზავნოს. ამის შესახებ იაპონიის პრემიერმა განაცხადა. სენკაკუს სადაო კუნძულები ტოკიოს სამხრეთით 2000 კილომეტრზეა დაუსახლებელ არქიპელაგზე გაზისა და ნავთობის საბადოებია. კუნძულებზე ტერიტორიულ პრეტენზიას პეკინი აცხადებს 2010 წელს. პეკინსა და ტოკიოს შორის სიტუაცია მას შემდეგ დაიზაბა, რაც იაპონელებმა ჩინელი მეთევზეები დააკავეს სენკაკუს სიახლოვეს. თუკი მეზობელი სახელმწიფოები რაიმე უკანონო ჩაიდნენ კუნძულების სიახლოვეს, სამხედრო ძალას გავაგზავნით და პრობლემას მткиცე ხელით მოვაგვარებთ. კუბის პრეზიდენტის განცხადებით მისი ქვეყანა არასდროს იქნება ლიბია ან სირია. რაულ კასტრომ განცხადება კუბის რევოლუციის 59 წლის იუბილეზე გააკეთა. იგი თვლის, რომ კუბა სიამოვნებით ჩამოაყალიბებს მეგობრულ ურთიერთობებს ნებისმიერ ქვეყანასთან და ჰავანა მზადაა მოლაპარაკება აწარმოოს ვაშინგტონთანაც. მიმართავ მათ კუბაში იგივეს გაკეთებას ესწრაფვიან, რაც ლიბიაში მოხდა, ან რაც დღეს სირიაში ხდება. კუბა პატარა კუნძულია, სადაც ძალიან მშვიდობიანი ხალხი ცხოვრობს. ჩვენ ყველასთან გვექნება დიალოგი თანაბარ პირობებში, რადგან ჩვენ არავის კოლონია არ ვართ. კანადაში ნიაგარის ხევში გადავარდნის შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა, ხოლო მეორე დაშავდა. პოლიციელი ეჭმიტანილს ფეხით მისდევდა და ორივენი ხევში გადაცვიდნენ. მაშველებმა თოკით შეძლეს ხევში ჩახწევა დემნილი, მიღებული დაზიანებების შედეგად გარდაიცვალა. პოლიცია ამბობს, რომ ოფიცერი ხევში 30 მეტრის სიმაღლიდან გადავარდა და დაზიანებებით საავადმყოფოში მოათავსეს. აგახტა დევნის მიზეზი უცნობია, დაწყებულია გამოძიება.
Maštaburi Hanzari New Yorkshi, Brooklyn is Dasaklebashi, Schwitzartuliani, Satshorebeli, Sachlis, Bolos Artuzet, Sora Semetime, Hanzritit Miss, Otisatis Ganolbashi Akrobda. Hanzari Savaro, the Chekakohilis, Ros, Mehisham over them Gamuizu, Tliana Daitso, Bolos Artuze, Ganlagebuli, Trametibina, and the Missatshorebeli Sachliki, Sahanzro Brigade, Bismirgamo, and Bulmatsklis did Managad Madaziana. Corpus Shisul asked Hutmetio Jahis Horobs, Hanzri Shedegad, Aravin Dagupula Dashabda, Otsasami Mehanzre. Olympiadis დაწყებამდე ლონდონის ვიქტორიასა და ალბერტის მუზეუმებში საქველმოქმედო სადილი გაიმართა, სადაც საპატიო სტუმრად მუჰამედ ალი მიიწვიეს. Სადილს, რომელიც 70 წლის კრივის ლეგენდის საპატივცემლოდ გაიმართა ცნობილი ავტომობილელი ლუის ჰამილტონი და მსოფლიოს მრავალგზის ჩემპიონი კრივში ვლადიმერ კლიჩკო წესრებოდნენ. ცოლებაზე მუჰამედ ალის საგანმანათლებლო ცენტრისა და პარკინსონის დაავადების კვლევისთვის ფული შეგროვდა მუჰამედ ალი. 1960 წლის რომის ოლიმპიადაზე ოქროს მედალი მოიპოვა, ხოლო 1989 წელს მას საუკუნის სპორტსმენის ტიტული He's always been an inspiration for me. Obviously, where I grew up. Ახლობთა ჩემთვის უდიდესი პატივი. ადამიანის ცხოვრებაში რამდენიმე უდიდესი მოვლენა ხდება. შეხვედრა დედოფალთან, შეხვედრა ნელსონ მანდელასთან და მესამე ადგილზე აუცილებლად მუჰამედ ალია. ასე რომ მე უდიდესი გამოცდილება მივიღე. მე აქ მშობლებთან ერთად მოვედი, რადგან მინდოდა მათთან ერთად გამეზიარებინა ეს ბედნიერება. სოფლიოში ყველა მიცის მუჰამედ ალის სახელი და სახე ის ახალგაზრდების შთაგონების წყაროა. მე მას როკი ბალბუას შევადარებდი, რომელიც ყოველთვის იბრძვის და იმარჯვებს. 1996 წლის ოლიმპიურ ასპარეზობაზე ის ჩემი შთაგონების წყარო იყო. საქართველოს ოლიმპიური ნაკრებიდან დღეს ლონდონის ოლიმპიადაში პირველი მშვილდოსანი ქრისტინე ესებუა ჩაერთვება. ესებუა დღეს პირველ საკვალიფიკაციო ეტაპზე იასპარეზებს ხვალიდან. ასპარეზობაში ჩაერთვებიან მოკრივე მერაბ თურქაძე, ძიუდოისტი ბეთქილ შუკვანი, ველომრბოლელი გიორგი ნადირაძე, ასევე ერთეულებში ჩოგბურთელი ანა ტატიშვილი და წყვილებში ტატიშვილი ჩახნაშვილი. 29 ივლისიდან ოლიმპიადაზე იასპარეზებენ ძიუდოისტი ლაშა შავღათუაშვილი და მიზანში მსროლელი ნინო სალუკვაძე. საქართველოს ოლიმპიური ნაკრები წლევანდელ თამაშებზე სპორტის 12 სახეობის წარმომადგენლით 35 მეტკაციანი შემადგენლობით გამოვა. საქართველოს ოლიმპიური გუნდის კაპიტანი ტყვის მსროლელი ნინო სალუქვაძეა, ხოლო ვიცე-კაპიტანი ძიუდოისტი ლომერ ჟორჟოლიანია. რიგით 23 ოლიმპიური თამაშები ლონდონში დღეს გაიხსნა ყველაზე პრესტიჟული სპორტული შეჯიბრი, რომელიც ყოველ 4 წელიწადში ერთხელ იმართება გრანდიოზული გახსნის ცერემონიით აიღებს სტარტს და 12 აგვისტოს დაიხურება. ამ დროის განმავლობაში მსოფლიოს ათეულობით ქვეყნის წარმომადგენელი საუკეთესო სპორტსმენები ერთმანეთს 28 სახეობაში შეეჯიბრებიან.